Mă var Ilia Borashvili, da mogiqvebit rogor daitsma chemi kariera, mimtanis profesii da shemdeg rogor gavti ert-ert sastmos kvebisa da sasmelebis departamentis direktor. Ulahtilad rom tkva abituriyentobamde bevri araperi msimnoda profesiuli ganatlebis shesakheb da ver tsaromedgina amkhela shesadzelblobas momtsemda is momovalshi. 2008 წელს გადაწყვიტე დაუფლებოდი სარესტორანო საქმის სპეციალისტის პროფესიას ერთ-ერთ პროფესიულ კოლეჯში, სადაც დღეს წარმატებული კარიერის პარალელურად პედაგოგადაც მუშაობ. Კოლეჯის დამთავრების შემდეგ ერთ-ერთ საერთაშორისო ბრენდულ სასტუმროში დაიწყე სამსახური და ამის შემდეგ არასოდე შემიწყვეტია კარიერულ განვითარებაზე ზრუნვა. Ალბათ ამის გამოა, რომ დღეს უკვე საკმაოდ საპასუხისგებლო პოზიცია მიკავი. Ჩვენი პროფესია მრავალმხრივი, ინტერაქციული და ზოგჯერ სტრესულიცაა, მაგრამ ძალიან საინტერესო. ვინაიდან მისი საშუალებით არაერთი ემოციური მომენტის თანაზიარი ხვდებით. ის არ შემოიფარგლება მხოლოდ ლანგრით კერძების მიტანითა და მაგიდის გაწყობით. Ამ პროფესიაში ერთმანეთთან დაკავშირებული ბევრი ნიუანსია, რომელთა ერთობლიობაც განსაზღვრავს მომსახურების ხარისხს. Თუ გინდა ჩვენ საქმეში ნამდვილი პროფესიონალი იყო, უპირველეს ყოვლისა უნდა გიყვარდეს ხალხთან ურთიერთობა. Ასევე მნიშვნელოვანია იყო მშვიდი, დაწონასწორებული და გქონდეს დაძაბული სიტუაციების განმუხტის უნარი. Თუმცა პროფესიონალ ჩამოყალიბებასა და სათანადო ცოდნითა და უნარებით აღჭურვაში წამყვანი როლი დამსაქმებელთან ერთად მაინც პროფესიულ კოლეჯებს მიუძღვით. Დღეს ჩემ სტუდენტებს, რომელთან საკუთარ გამოცდილებას უზიარებ, აქვთ შესაძლებლობა პროფესიულ კოლეჯებში სახელმწიფოს მხრიდან სრულად დაფინანსებულ პროგრამებზე ისწავლონ. Დუალური სწავლების შემთხვევაში კი სწავლის პარალელურად შესაბამის კომპანიებში მუშაობის დროს სტუდენტი მინიმალურ ანაზღაურებასაც იღებს, რაც დამერწმუნებით, რომ მნიშვნელოვანი მოტივაცია ახალგაზრდებისთვის.